I speak to you for the first time as Prime Minister with a solemn hour to the life of our country. მოდი ბიჭო, არ მოდი ჩემს გვერდით. გვერდში რატო? დედა უნდა მოგიტყვა. I speak to you for the first time as Prime Minister. ვა ვა აუპი აი. აუპი აიღე ლამერ. აუპი არ გიშვერი შემდგომ ბიჭო. შენ იმნაირი ბოღმიანი ყოფილიხარ, რომ რავი. ჯერ რა ვიდეო გაქვს? შენ ლამერი ხარ, აუპ-ში ვაფშე ვერ. ფასქორე გიყენიან თავი მაგარი ბიჭო. YouTube-ზე ხო დამიტოვე ბიჭო კომენტარები პასტა რომ გაქვს არანაირი ახლა შენი არა ვარ ძმაო შენთან და კიდე ხო მეუძნელები და გინდა რომ რამე გამომტყუო და რაღაცას გამოკრა ხელი გეუნები არ მინდა ძმაო რამე რო გითხრა მითხარი საცხოვრობ ვლადივოსტოკში ცხოვრობ და ჩამოგაკითხავს და დაგახევ ყურეს. ლამერო. რო ხედავ, შენ ჯასა ჯერ მაგრავი. შენზე კაი მოკ ისროლე ძმაო გაგიმარჯოს ლორდმა. ჩეთერ მოგესალმე. შენ რას არის ნახე ვაი შესწავლება. რომელი ხარ და ძამია? დედა შენია. არ მინდა რა გამესწი რო დაგიტყვა გინება გამიზანები გინახულებს ნო დამიწერე ნომერი და მითხარი საცხოვრობ. დედა შენია. ანალოგიურს რატო აგრძელებ ბიჭო? ერთხელ ხო გითხარი გასაგებად ენაზე ბიჭო, შენ ახლა ჩემი გამწარება გინდა? ჩემი გამწარება თუ გინდა მოდი მიგვიდე ყლეზე ბიჭო აგერ. მე ვიცი რა გუზი ამის ახლა ვიღაცა შვინტიანი რა რაღაცას დაგიწყებს სიმონ გუმუმეიქერი რო გიდებას დაგიწყებს სიმონ ამ ინტერნეტის და ონლაინის დედას რო შევეცი ბიჭო თუ არა ამას ხო მე ვიპარავ და დავალობადე ბიჭო ამის არა გამძნელი ჩემს კაროჩე მესამე გაკვეთილზე და დიდ დასვენებაზე ტრანკი დავტყლავდი ბიჭო. ეს არ არის ხა განდონი სიმონ ყუაზე ხარ დემები რო მოგიშალოს და იკაიფოს შენზე და ეგ პონტია. კარენოი თბილისელი ბიჭო არავინ არა კარენოი თბილისელი ხოხობი იყო და იქ ვახტანგმა გაჟიმა თუ ჩემ ასე გინდა ოდით გარმე მოღოლა მაგრამ მე ჩემს მკვიდრებზე მაქვს ლაპარაკი მაგეს შემეევლო ჩემი თავი შეგნებული და კაი ხალხი რო არიან იმგენზე მაქვს ლაპარაკი და ამნაირი ჩატესლებულები რო ბუჭებენ სახეს და ვინ დაჩეყონ და ვინ რა ესროლონ იმით რო საზღვავენ აგეზე გენა რო აღარ აქვს ტვიჩი და ლაპარაკი არ იციან ეს მუნჯები ეს კლავიატურის მონები ეგენი. რა ვიცი ბიჭო დათოია ვაფშე არ ვიცი ბიჭო ვინაა როჭა რაღაცა კომენტრები მოუტოვებია თუ რაღაცა სირობები სიმონ YouTube-ზე. ყუაზე ხარ რაღაცა რამდენი ჰალკი არა აქვო და რამდენი წიფლა მას არა აქვო ან კოფიჭო ისინი არ ვიცი და მაგინებს სიმონ ჩემთვის ყველაზე ძვირფას ადამიანია სიმონ. ხო. პატარაზე ხო და გამექანე და დამასკდი ყლეზე. დედის ტყუაზე რა აზრის ხარ კაცებზე? მიხელ რა იყო? ყირი ხარ? ხო, ზედა შენს მოტლიდან თახვისუნი ამოდის და თვალზე წრილი მოვადგა. ვის? ისე ნოლა შენ იმნარი თესლი იქნები კაცმა ყალაში რომ დაქთესოს უეჭველი ამოხვა. კაი, კაი. კაი, შე ძალის მაგარ. აი, კაცურად, აი გორდენ, აი ამის ნათქვამზე რატო უნდა იჩნე? აი ხო ღეო გლეხ ქონიანი სოფლელია ბიჭო. შენ გორდენას ნათქვამზე და სიცილს არ მაჭარობდი ახლა. გაღენე ბიჭო დედაშენ კუხტაში ქალმა სულოკიდიდან სკამზე ორგაზმი გადიცადა. მოდი დანა. გავდე, მოდი დანა. გაგადე თავში. რა გეთენება? ბიჭო, შენ ჩაგაბურთხე სულში რა გედანება, ბიჭო, შენი ჩესტი, კაცობა და წარმომავლობა თფუ ეგი ხარ, შენ სუხარიკი ხარ, შენი თავი შემაგდებიან სისტემაში, დაძღებიან, კაი ბიჭები მაინც მაწვისა. შენ კი ჯედე რო გუშინ მე გოგო ავიცარ პაკლიჩ გვერქვა ეტერი მე კი შენ დედას შევთხარე რამდენიმე ვარ ჯედერი. აჰა, ისე ვარ. ხო, გამოვხარე მაგიდან და ამომასკდი პატარაზე სეივზე ვარ. აა! რა? რას ნო, უკვე დიდი ბიჭი ხარ, ჩაგატანდი კონოპეს, მახელით ხარ? ო, შენ მართლა გლეხო შენ სოფლელი. ვინდა, ბიჭო, სოფლელი? ბიჭო. შენ ისე რა თქმა უნდა ქალაქელებს ტრაკი დავტკნავ, შენ გამზრდელმა თანანა. დაიკარგე ახლა, დავაე. იჭურჭულე, იჭურჭულე შენი დედა შევთხარე, იჭურჭულე და დავაკარტაფე შენი დედა შევთხარე, შენი შკაფში გაზრდილი დედა შევთხარე, ბიჭო და ჩასვლა და ჩავლი დაწახა ბიჭო და სოფლელო. სოფლელი ხარ ბიჭო. რა გადაეკიდე ბიჭო, შენ სოფლელებს ერთი გამაგებია რა გადაეკიდე, არ სოფელი გაჩუაშია ბიჭო. შენ შენი ძალიან ფარაგელი დედა შევეცი ბიჭო, ტყიდან ხარი გამოვარდა, მას გამოყვა ვერ ეციო, დაც მოგითხრა, დედის ტრაკით მამა შესაჯებეციო. გაანებე მილა თავი ძმაო, რამე შალია გამავალ, აი ნომრის მომცემია ბიჭო მაგი. დედამისს დაგალაპარაკებს და თვითონ შკაფში შეძვრება. შენი ზონებია ზუსტადაც ბიჭო, თბილისელებს სახეში საუბუჯებს ბიჭო. შენი სანა ჩათესლებული ნაროდი სიმონ. კარენოი თბილისელებს სახეს რო ბიჭოს და თბილისში საზმო მყავს ბიჭო რა ის თბილისელი ხარ შენ მართლა სოფლელო შე. შენი რა შენი დედის ძუძუები აუკენწლე მე კი შენ დედას ჩავახტი დრელით მუტელში მე. მოკლედ არც ერთებით ხო თქვენ ბოზებო, ბოზების პროჭებო, თესლების მოდგმებო, არ აყენებ ტრაკს, აქეთ მადებ თვალს, მიგონებთ ხან რას, ვიღაცა ლექსებს ყბალავს, ვიღაცა დედას მალავს, ვიღაცა გვეზვრის ტალავს, ვევგზნობ დაღლას, ბოზების ხნაში, ჩაიჩვით დაიმალეთ, ნუ ერევით ხალხში. არადა ზუსტად ვიცი რომ გნახავ მოკვდები, შენივე მოგონილ ისტორიებს სხვანაირად მოყვები, ბოზები, სხვა რა გიწოდოთ ჰა, ზვავ ბოზებს რა? ვეა, ვეა. შენ დედას დავაჩვი, გულზე თბილად იქნება შენი გაჩენისთვის. გაგიმართლა, ბიჭო, ზაფხულში იქნები დაბადებული თუ არა, ზამთარში შენ გამო ძუძუს ვინამე იგებდა ზემოთ, შენი შკაფში გაზრდილი დედა შევეცი მე. არა, ბიჭო, ვიღაცა რაღაცა მომწერა, ბიჭო, სტიმით ვიყავი, სიმონ შემოსული, ჩვეულებრივად, სიმონ. ამით ვიყავი ჩემზე, ვიღაცა რაღაცა მომწერა, გეიგე და რა იყო ძალიან თქო, ყველას თათბილად ვიცი, გვარზე ხარ მიწერ მოწერა, თურმე მაგინებს, მე შენ ნონა აწერია, სიმონ არ რომ 5 წუთის უკვე ვნახე YouTube-ზე კომენტარი, სიმონ. გეცვას ხარ დუმურზე, ხო არ ჩემთვის ერთობ. შევდივარ რაღაცებს, მიწერა მე ძალიან ასე რა არ მაგინებს თურმე სიმონ. რა ვიცი, ამის ოჯახის ფოტოალბომი მოვთხარ მე, ამის ეს კრისა, სიმონ, რა ის ნახველია, ბიჭო, რა ისა ნომერს ვეტყვი, აქ რა ის შეხვედრია, ბიჭო, რა თუნდა შენი ნახვა. შენი პალესტინიდან აფრიკელი პესრით ნაკეთები დედა შევთხარე მე. შენ გაკეთებას მამაშენ სკამი გეეკეთებია დავჯდებოდი გე მაინც. ნოლა შენთან ერთი შეკითხვა მაქვს ამ ადგილიდან სადაც დავალ პირში როგორც შტურუკები გამაგზდება? ნოლა! ხო. რატო შეიკიდე სიმონ სულ თავიდან? შეთერი ხარ და მაგის. შენი შკაფში გაზრდილი დედა შევთხარ. იჩუ, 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 შენი შკაფში გაზრდილი დედა მოვთხარ. მე შენ განა ახლა მე და შენ გარშე ლიფტში რო ჩავკეტა სიმონ და შენ არ სიმონ და მეხუთე სართულამდე ვარ დასასვლელი სიმონ და წევიდეს ბოი გარეთ ვის ხმა გამოვა. შენია. შენ ჩემი ხარ იქნება ვინ ჩადებული და აი რატო შეიკიდე სიმონ სულ თავიდან? შეთერი ხარ მე და შენ რა გინდა? რა შედი მქონდეს ბიჭო, ვინ რა უნდა გამიკონტროლოს? ამდენი შკაფში გაზრდილი და შევთხარე მე. ქაუნტერი დროს ასვამენ თავის ტვინის მაგივრად გამზდილმოტყულა ვიზუალობაზე ვის რა უნდა უთხრა, ისეთი მაღინჯი დაიბადე დედა შენი ფეხი გებელებოდა. ეთქობა ლაპარაკი. ნახე რა სისხლი აქვს ახლა უყურე. ამის ოჯახის ფოტოალბომი მოვტყან მე. ნახე აი მაინც დებილი ხარ აი. იჩურჩულე შენი დედა შევთხარე. იჩურჩულე შენი დედა მოვტყან. შენი შკაფში გაზრდილი დედა შევთხარე. ყველაფერს რო თავი განებო, ჯერ ნახე რანაირი ხმა აქვს. წადი ბიჭო. წადი სატელეფონო გაახვავანე ბიჭო. კაი რა ფერი? აუ, ფერი შტო. შენ ხარ ბიჭო იდიოტი რომელიც ვაიმე იდიოტი ვარ, ნერვებს ხომ არ გიწეწა? კომენტებში დავწერე მე წითელი ხარ. მერე დღეს შემოხვედი შენ რომ მეთქი? შენ თერი ხარ. არ შეგიგინებია? არა, არ შემიგინებია. ეხა შენ ყველაფერზე ერთად კარიას ხარ ბიჭო. წყლის და შეწა, ვისაც ყლე უდგება, მთელ საქართველოში, სიმონ, რა ჯერ არ შეგიგინებია. დღეები მიწერია ბიჭო. თეთრი მიწერია. ჯერ ლაპარაკზე გეტყობოდა შთაბეჭდილებიდან და გონებიდან გამომდინარე, მისხარ ტვინის მაგივრად რა მოიბირო გაქვს თავში. ბიჭო, რო იციდებ სახლში დილას რო დგები რეტრის რო არ აკეთებ. ოი. სიტყვაზე რო ხვდრაო, მაგი ბანტუტი კი არა. შენ სოფლელო. შენ არა, ბიჭო, მაგას მე თორმეტ წლი არ ათამაშებდი, ბიჭო. ყველა სეირის მაყურებელი ადამიანის დედას შევეცი, მე ბიჭო და ვის კიდე ყველა კაი ხალხს მოქმედებაში იტოვებს, საგანე ონლაინში. ამდენის გამო რატო არ უნდა გევერთო, ბიჭო, მე მაგალითად ამდენის გამო რატო არ უნდა მიხალისო? მისხა კავაწოვია რომ საცხარიდან შემოვა, სიმონ და დაგიწყებ ნერვებში რა. აი მიქელ როგორ გეტყობა ბავშვი ხარ აი. იჩურჩულე, იჩურჩულე შენი დედა შეხარ. მოდი განა, მოდი განა. დალეკა შენი დედა შეხარ. შენი შკაფში გაზრდილი დედა შევთხარე. აი რა. სილამაზეზე რო დავიწყებს ეგ ლაპარაკს. სილამაზის კონკურსში როგორ ვიდეს ყვა სიმონ და ტრაფი მოუდგება სიმონ. გისტორდება შენ ლატირაკო? ტყეში რო დააბა სიმონ ბაწარს იღებენ ამას დატოვებენ სიმონ. დათვინ იმიშვს რო უკეთებს. ვაიმე. კაი, მიდი, აი, მიდი ნახე კომენტარები. გალზე უპი გამიკეთეს სამი ყუთი დგასო. ერთი აქეთ, ერთი იქით, ერთი ბოლო დგასო. ნოლაია წაყუსულა მიქელია ტყნავსო, გორდენა და დატკაია ოჩერეთში დგასო. ვაი შეგა ამ დილას რომ ეგავა ხელში უზმოზე ყოველ დილას აღამოს. ვაიმე, ვაიმე. ნოლა! ხო. რა გახდა ბიჭო შენი საქციელი იმ დღეს? ხო, შენ გეუნები შენ, რა საქციელი იყო მაგი ბიჭო?